გული მწყდება, რა თქმა უნდა, რატო გამიმეტა ასე რომ ერთმა. მაქვს პარკინსონის მძიმე დაავადება. ოპერაცია უნდა გავიკეთო. ვერ გავიკეთებ დახმარების გარეშე. მოძრაობები მაქვს საშინელი, რომელიც მღლის, შეზღუდვა სიარულით. ოპერაციისაც მეშინია, რა თქმა უნდა. როგორ ჩაივლის, მაგრამ უკვე გაძლება აღარ შემიძლია. ძალიან დავიტანჯე. როცა შეზღუდული ვარ, ვერ ვჯდები და ვერც ვწევარ. დავდივარ, მაგრამ აი იმ სიარულს. და დამოუკიდებლად ბევრი რამე არ შემიძლია გავაკეთო. საჭმელს რო ვაკეთებ, ისეც ჩემი ბიჭი მეხმარება. მინდა ოჯახი შვილებს უყურო და შვილი შვილებს. წარმოვიდგენ, რომ უჩემოთ რა დაემართებათ. სიცოცხლე მინდა. ასე ვეღარ ვუძლევ ამ დაავადებას. თუ ცოტა შეღავათი არ მომეცა და კეთილი ადამიანების იმედი მაქვს, თორე მე ვერ შევძლებ მაგ ოპერაციის გაკეთებას. თხოვთ დამეხმაროთ, თუ შეგიძლიათ, სულ ცოტაც ჩემთვის დიდი რამეა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.